Valis Baduris, Sizhudar Wobis, Oleze Martibi, Arainwaziuri Kulevit, Sheid Leba, Ramdenimet Litadretat Gindes, Daimar Tebetuara, Adamnas Imparkti. Am dat scunam de Edinburghis Universitetis Metsniere Benuridinani. Mat specialuri Kulevis Pisgamoi Ganes Britanetis Biobankis Manetsemebi, Romelis Hutasiatesi Adamianis, Janum Telobisadet Schaurebis Tesis Shesaheb Chanet Arabs Moitsaus. Am შემთხვევაში მკვლევრებს მიოკარდიუმის ინფარქტ გადატანილი პაციენტები აინტერესებდათ. დაკვირვებისას გათვალისწინებული იყო ისეთი ფაქტორები, როგორიცაა ასაკი, სქესი, პაციენტის სხეულის მასის ინდექსი, არტერიული წნევა და თამბაქოსადმი დამოკიდებულება. Ამ მონაცემებს მეცნიერებმა თვალის ბადურის სისხლძარღვების სტრუქტურის შესახებ ინფორმაციაც დაამატეს. Სპეციალისტების განმარტებით ეს არის უმარტივესი არაინვაზიური გამოკვლევა, რომელიც ნებისმიერ პაციენტს შეუძლია ოფთალმოლოგთან გაიაროს. Კვლევით დადგინდა, რომ ზემოთ ჩამოთვლილი მონაცემები ექიმებს საშუალებას აძლევს წინასწარ განსაზღვრონ გულის შეტევის რისკი ინფარქტამდე 5 ან მეტი წლით ადრე. Მეცნიერები ამტკიცებენ, რომ უახლოეს მომავალში ბადურის მარტივი გამოკვლევა პერსონალური რისკების გამოსათვლელად სავსებით საკმარისი იქნება.